მოგესალმებით, მე ვარ ჯევნერი ტკ-ს ადმინისტრატორი და ამ ვიდეოში გასწავლით როგორ უნდა დავახატოთ სხეულზე ტატუ Photoshop-ის საშუალებით. ამისათვის ჩვენ უნდა გავხსნათ Photoshop-ი. ხა გაიხსნება. და გავხსნათ სურათები, რომლებზეც გვინდა. ეხლა გავხსნი მე ჯერ ტატუს, აი ამას დავახატავ და შემდეგ გავხსნით აი ამ სურათს. აი ამაზე დავხატავ. ორივე უნდა გადავიყვანოთ ეხლა layer ფორმატში. ეხლა აი ეს მთლიანად უნდა მოვნიშნოთ. დავაჭიროთ Ctrl C. შემდეგ გადმოვიდეთ აქეთ და დავაჭიროთ Ctrl V. ეხლა დავაჭიროთ Ctrl T-ს და მივცეთ ამას ნებისმიერი ზომა. ცოტა ესე. აი ესე კაია. შემდეგ აი აქ ამ ლეიერზე დავაწვევით ორჯერ და normal სადაც არის, აი აქ მივცემთ multiply. ოკეი. და აი როგორც ხედავთ ეს დაიხატება. ეხლა ისევ Ctrl T-ს დავაჭერთ და მივცემთ სასურველ ზომას, როგორც გვინდა რომ გამოჩნდეს. აი ესე რო იყოს. აი ესე გამოვიდა. შემდეგ file, save for web and devices. ორიგინალში გადავიყვანთ, აქ მივცემ PNG-ს და დავასეივებთ. გავხსნათ. აი როგორც ხედავთ, დაიხატა. ამით ეს ვიდეო კურსი დასრულებულია, თუ რამე ვერ გაიგეთ, დაწერეთ კომენტარებში, თუ რამე თხოვნა გექნებათ, დაწერეთ თხოვნებში. ვნახულობთ.